გარემოს დაცვის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს ორგანიზებით დასუფთავების აქცია გაიმართა. აქციის ფარგლებში თამარის დასახლების საჯარო სკოლების მოსწავლეებმა სანაპირო ზოლი დაასუფთავეს. აამაღლე შენი ხმა და არა ზღვის დონე ამ სლოგანით გარემოს დამცველებმა მოსახლეობას კიდევ ერთხელ შეახსენეს გარემოს დაცვის მნიშვნელობა. გარემოს დაცვით საკითხებში მუდმივად ჩართულობისა და გაწეული ღვაწლისთვის დღესვე აჭარის გარემოს დაცვის სამმართველომ არასამთავრობო ორგანიზაციის უსაფრთხო გარემოსთვის აღმასრულებელ დირექტორს სპეციალური სიგელი გადასცა. რომ არის ძალიან ბინძური. ამიტომ ჩვენ ეს საქმე დავიწყეთ. ჩვენ შეგვატყობინეს, რომ უნდა გაგვესუფთავებინათ. და ჩვენაც ზალღონეს არ ვიხილებთ და ვალაგებთ იმისთვის, რომ აქ ჩვენც ვბანაობთ და სხვა ძალიან ბევრი მაცხოვრებელი. საფუძვლად ამას უდევს ის, რომ ჩვენ ყველა ადამიანს შევახსენოთ, ყველა ადამიანს შევახსენოთ, რომ რა ზიანს ვაყენებთ ჩვენ გარემოს, რომ რათა ჩვენ უკეთესად და უფრო გავუფრთხილდეთ გარემოს, ანუ დავასუფთავოთ, დავიცვათ ის, რომ მას ზედმეტად ზიანი არ მივაყენოთ, რაც არის, ეს უკვე საკმარისია.